უნდა გამოვსახოთ x-ი ნაკლებია 4-ზე გრაფიკულად. მოდი ამისთვის დავხაზოთ რიცხვითი ღერძი. დავხაზოთ ეს რიცხვითი ღერძი. და რა თქმა უნდა დავიწყებთ 0-ით. 0 გვექნება აქ, აქ იქნება 1, 2, 3, 4 და 5. მოდი 0-ს ქვევითაც ჩავიდეთ, აქ გვექნება მინუს 1, მინუს 2, მინუს 3 და მინუს 4. შეგიძლიათ გააგრძელოთ, რა თქმა უნდა. ახლა მოვნიშნოთ ყველა x-ი, რომელიც ნაკლებია 4-ზე. Ну, რა თქმა უნდა, 4 არ ჩაითვლება, იმიტომ რომ არ გვეუბნებიან ნაკლებიან ტოლია 4-ზე, აქ წერია ნაკლებია 4-ზე. იმის საჩვენებლად, რომ 4 არ შეგყავს პასუხებში, დავხატოთ პატარა წრეწირი 4-ის გარშემო. იმიტომ რომ 4-ს არ ვთვლით პასუხებში. და შემდეგ დავხატოთ, გავაფერადოთ იმის საჩვენებლად, რა შედის პასუხში, გავაფერადოთ რიცხვითი ღერძი. 4-ის ქვემოთ. აი ესე. და მოდი ის არის გავაფერადოთ რა თქმა უნდა. ეს არის ყველა მნიშვნელობა, რომელიც არის ნაკლები 4-ზე. შეგიძლიათ გადაამოწმოთ, ავიღოთ ნებისმიერი რიცხვი ლურჯი ნაწილიდან, მაგალითად -2 ავიღოთ აქედან. -2 რა თქმა უნდა იქნება ნაკლები 4-ზე. -2 ნაკლებია 4-ზე. თუ ავიღებთ მნიშვნელობას აი აქედან, მაგალითად 2-ს, 2-ც რა თქმა უნდა ნაკლებია 4-ზე. 4 არ შედის პასუხებში, რადგან 4 არ არის 4-ზე ნაკლები, ის 4-ის ტოლია, 5-ც რა თქმა უნდა არ შედის, რადგან ის არ არის 4-ზე ნაკლები.